ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Și ne găsesc cu tesa mistrom țameti și cura heroini, zugdi ce am uigo, ireplegare, bașuma uvizom, imosoze, mirabulic anunis, ga ucme bazei sau bra. S-a cartos taruba sa ham tipu biugeti și emțirebul variant, ca nihilov sam de scoasia chlepse, ramdeni mezaș. Mugusam obiton mezaze, radio atineti sa informații, sam sa hurea grzelepse, mușau basme, mariam, șaran gever. Și ne găsesc cu tesa ministru, sami grăuze musoanti sam parum, tavari sam martol, stanem șomulema, operativul informației sa puzulze ce atare buli sam de prosaga muzie bohoni zie bebi ședicat, atestra sam za șvițel zdaba de bulpi, rididi o denobit narcoticul i sașolubis, ucanunu șezine șene cu zbral de bițuri de cidea acaves, sam martol dam solema bral de bulis pira di demisi martu iscoșum copii apto mancani salon i cregises, tamet șecura da pasoe buli narcotici de sa inicții od gamza de buli șpriția mai gros romurgiți narcotici. Articolul nivtierea bai cu dacave bule aghiare fșadenul danașaus. Taurobi schdomaze irakli garibashulma sakartveloshi uvizomi imosvosdan dakavshirebit isaubra khelisuklebam ft-ის წლის წინ მიღებულ გადაწყვეტილება გააუქმა და გარკვეული ქვეყნების მოქალაქეებს სავიზო რეგულაციები ისევ გაუმარტივა. Ჩვენ უკვე გადავწყვიტეთ, რომ უცხოელი მოქალაქეებისთვის მოიხსნეს აქამდე არსებული მთელი რიგი შეზღუდვები იმ ქვეყნებთან, ვისაც ჰქონდა უვიზო მიმოსვლა. გავაუქმეთ 90 დღიანი ლიმიტი და ამ ქვეყნებთან დავადგენთ 1 წლიან ლიმიტს. ასევე დავამტკიცებთ იმ ქვეყნების ჩამონათვალს, რომელთა ვიზების ან ბინადრობის ნებართვის მქონე უცხოელებს შეუძლიათ საქართველოში უვიზო შემოსვლა ნებისმიერი ქვეყნის, ეგრეთ წოდებული მესამე ქვეყნის მოქალაქეებს, რომელთაც აქვს შენგენის, ევროკავშირის ან მთავრობის მიერ დადგენილი 50 ქვეყნიდან ერთ-ერთი ქვეყნის ვიზა ან ბინადრობა მაინც საქართველოში ვიზის გარეშე შემოვლენ, განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილმა. Საქართველოს მთავრობა დღევანდელ სხდომაზე სახელმწიფო ბიუჯეტის კორექტირებულ ვარიანტს განიხილავს ბიუჯეტის პროექტს მთავრობის სხდომაზე მინისტრთა კაბინეტის წევრებს. ფინანსთა მინისტრი ნურდან ხადუგი წარმოდგენს ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტის წარდგენა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ნურდან ხადურს გასუფრიაში დაავალა. მინისტრთა კაბინეტის წევრები დღის წესრიგით გათვალისწინებულ 24 საკითხს განიხილავენ, რომელთა შორის ერთი საიდუმლოა. Გამოშვებას დღის სხვა სიახლეებით განაგზო პოლონეთის სამი მინისტრისა და პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომა იმ ფარულ ჩანაწერებს უკავშირდება, რომელშიც მაღალჩინოსნები საიდუმლო გარიგებებზე საუბრობენ. BBC-ის ცნობით მაღალჩინოსნები ვარშავის ერთ-ერთ რესტორანში ფარულად მაშინ ჩაწერეს, როდესაც მსოფლიო ლიდერებისა და ადგილობრივი პოლიტიკოსების მისამართით მოურიდებელ კომენტარებს აკეთებდნენ. Ერთ-ერთი ჩანაწერიდან ირკვევა, რომ რადიოსლავ სიკორსკი, რომელიც მაშინ საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, ბრიტანეთის პრემიერ დევიდ კემერონის ევროკავშირის საქმეების მოგვარებაში არაკომპეტენტურს უწოდებს. ის ასევე აღნიშნავს, რომ ვარშავის ამერიკის შეერთებულ შტატებთან კავშირი არაფრის მომტანია. ციკორსკი ჩანაწერებში ბულგარულ გამონათქვამებსაც მიმართავს და ამბობს, რომ პოლონეთის ამერიკის შეერთებულ შტატებთან დამოკიდებულება ორალურ სექსს ჰგავს. Ახალი ამბები მარიამ შარანგიამ გაგაცანით, რადიო ათინათი საინფორმაციო სამსახური სრულ საათზე დაბრუნდება. Დროებით.